28 აგვისტოს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ღვთისმშობლის მიძინებას აღნიშნავს მარიამობა 12 უდიდეს დღესასწაულთა შორისა. Ამ დღესთან დაკავშირებით ყველა მოქმედ ეკლესია მონასტერში საზეიმო ღვთისმსახურება აღესრულა. Მარიამობას წინ ორკვირიანი მარხვა უძღოდა, რომელიც დღეს დასრულდა. Შეგახსენებთ საეკლესიო სწავლების თანახმად იესო ქრისტემ თავისი მშობლის წმინდა სულის ზეცა დაამაღლა, რადგან მან სიცოცხლის ბოლო წლები სიონის მთაზე გაატარა. ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძრებს სიონს უწოდებენ. Დღევანდელი დღესასწაული ეს არის საუფლო 12 დღესასწაულთაგან ერთ-ერთი მიძინება ყოვლადწმიდის ღვთისმშობელისა. Მოგეხსენებათ, ის იყო გამორჩეული ჯერ კიდევ ბავშვობიდანვე და ერთადერთი ადამიანი, რომელსაც საკუთარი პირადი ცოდვა გაყინული ჰქონდა თავის თავში, მხოლოდ მემკვიდრეობით ადამ და ევასგან ჰქონდა მას ცოდვითი ბუნება მიღებული. Da, ის გახდა ღირსი იმისა, რომ ყოფილიყო დედა ღვთისა. Ის გახლავთ უკვე ჩვენი ყველასი მეოხი, ჩვენი ქვეყნის მეოხი და ჩვენი მიცვალებულთა მეოხიც. Ამიტომაც დღესასწაულობთ და ამის აღსანიშნავად და სამადლობელად ყოვლადწმიდა ღვთისმშობლისადმი, რომელიც არის სწრაფშემწე და მეოხი ჩვენი, აღავლინეთ ღამისთავის სახურება და შევთხოვეთ ჩვენი ერის გამთლიანება.